Cel politicuri შეფასებები საგანია Otar Partsxaladzis მიმართ ამერიკის შეერთებულ შტატების მიერ დაწესებული სანქციები. Ოპოზიციას ახლა ერთი მთავარი კითხვა აქვს: დაიწყება თუ არა Partsxaladzis საქმიანობასთან დაკავშირებით გამოძიება. Სანქციების დაწესების შესახებ ინფორმაცია ამერიკის შეერთებულ შტატების სახაზინო დეპარტამენტის უცხოური აქტივების კონტროლის ოფისმა გაავრცელა. Ამერიკის შეერთებულ შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი Otar Partsxaladzes ქართველ რუს ოლიგარქად მოიხსენიებს, რომელთანაც რუსეთის უშიშროების ფედერალური სამსახური მუშაობდა. Rata Rusetis sasargeblot gavlena moekhina kartul sazogadoebasa da politikaze. Departamentis webgverdze agnishnulia isits, rom Otar Partsxaladze sasanktsio siashi Rusetis ekonomikis sakonsultatsio sektoris menedžmentshi sakmianobistvis aris tsardgenili. Partsxaladzis dasanktsireba da shinaarsi ris gamots dasanktsi da aris sagangasho, es ari pirdapir kveqnis khalati, samshoblos khalati da genprokuror, romosas khonda dashoba saidumlo informatsiastan, dghes mkhilebulia ro pirdapir kavshirshi iqo. Rusetan, ეს ადასტურებს, რომ ფესვგადგმულია ქართულ ოცნებაში რუსული გავლენები, ეს ერთი და მეორე, ეს არის პირდაპირი გზავნილი მაღალჩინოსნებისთვის, ქართული ოცნების და ბიძინა ივანიშვილის, რომ ყველა ადამიანი, ყოველი ადამიანი, ვინც ეხმარება რუსეთს უკრაინის წინააღმდეგ, იქნება ამაზე რეაგირება. Ახლა უკვე როცა თქვენს, რომ ფსბ-ს აგენტია, ყველა გაემიჯნა მამლის ყივილამდე რამდენჯერმე უარყვეს Partsxaladze. Მე დარწმუნებული ვარ და ბატონმა ბიძინამ, ბატონმა ბჭყალებში, რა თქმა უნდა იცოდეს, რომ მასაც ის რო თითქოს Partsxaladzes დაავალეს, რომ ზეგავლენა მოახდინონ პოლიტიკურ პროცესებზე, ეს ყველაზე კარგად ჩვენი საზოგადოებისთვის არის ცნობილი, რამდენად ეფექტურად ხორციელდება ეს დავალება, თუკი ეს დავალება არსებობს. ოპოზიციამ არა თუ სიგნალად მიიღო, ეს არამედ დღესასწაულის საბაბად მიიღო. Შეეხება დღესასწაული აქვთ. Მეგონიათ, რომ ამ საკითხთან მიმართებაში საზოგადოებას ან დაბრმავება უწერია, თუ უკვე დაბრმავებული არ არის, ან გონება არ ეყოფა შეხედოს რეალურ სიტუაციას, ვინ რას წარმოადგენს.